ბათუმი ზუგდიდი ფოთი გორი მარნეული ეს მცირე ჩამონათვალი იმ ქალაქებისა სადაც ხვალ მრავალფეროვანი სადღესასწაულო პროგრამა იქნება წარმოდგენილი გამოიფინება სამხედრო ტექნიკა გამართება კულტურული და შემეცნებითი აქტივობები დაგეგმილია კონცერტები საქართველოს გარდა 26 მაისს აღნიშნავენ ქვეყნის ფარგლებს გარეთ 70-მდე ქვეყანაში არართი მნიშვნელოვანი შენობა და ობიექტი საქართველოს დროშის ფერებში განათდება საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად მთელი ქვეყნის მასშტაბით გამართება სხვადასხვა სახის საზეიმო ღონისძიება გასართობი სპორტული შემეცნებითი და კულტურული ღონისძიებები რომელიც დღის ბოლოს საზეიმო კონცერტებით დასრულდება ქვეყნის ისტორიული თარიღის აღსანიშნავად აქტიური სამზადისი მიმდინარეობს რეგიონებში დედაქალაქის მსგავსად არანაკლებ მასშტაბური ღონისძიებები და მრავალფეროვანი საზეიმო პროგრამა იქნება წარმოდგენილი ქვეყნის სხვადასხვა ქალაქში ბათუმში ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორია ხვალინდელი სადღესასწაულო ღონისძიებების მთავარი ეპიცენტრი იქნება ტრადიციულად გამოიფინება სამხედრო და სპეციალური ტექნიკა დაგეგმილია კონცერტები, მოეწყობა ეთნოგრაფიული კუთხეები, გამოფენები, ასევე ბავშვებისთვის შემეცნებითი და სპორტული აქტივობები. მთელი ეპიცენტრი იქნება ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორია, საოცრებათა მოედანი, სადაც მოხდება სამხედრო ტექნიკისა და აღჭურვილობის გამოფენა. ამავდროულად ჩვენი მუსიკალური კოლექტივების მიერ მთელი დღის განმავლობაში დაგეგმილი არის სხვადასხვა აქტივობები და ღონისძიებები. მთელი დღის განმავლობაში იქნება როგორც ბავშთა კუთხის ნაწილში, ასევე გასტრონომიული მიმართულებით სადეგუსტაციო გამოფენა გაყიდვები და ამავდროულად და იქნება ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვები 26 მაისისადმი მიზღვნილი ღონისძიებები აღინიშნება ფოთშიც, რომელიც ცენტრალურ მოედანზე გამართება. მოეწყობა შემეცნებითი აქტივობები, კონკურსები. ფოთში დაგეგმილი ღონისძიებების ორგანიზებაში აქტიურ მონაწილეობას იუსტიციის სამინისტროსთან ერთად საზღვაო აკადემიაც იღებდა. შესაბამისად, სტუმრებს აღნიშნული უწყებების სივრცეების დათვალიერების საშუალებაც ექნებათ. ქალაქ ფოთში დაგეგმილია გრანდიოზული ღონისძიება, სადაც მონაწილეობს ადგილობრივი შემსრულებლები და ასევე ამ ღონისძიების ორგანიზატორი არის როგორც ქალაქ ფოთის მერია, ასევე საქართველოს მთავრობა და იუსტიციის სამინისტრო. ეს ღონისძიება არის განგარიშებული ყველა მონაწილის ყველა თაობის ადამიანზე და მინდა გითხრათ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი საუკეთესო კონცერტი, რომელიც კი ოდესმე გამართულა ქალაქ ფოთში. 26 მაისის შესახვედრად უკვე ყველაფერი მზად არის ზუგდიდში. ცენტრალურ მოედანზე დასული ტერიტორიების სააგენტოსა და ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს საინფორმაციო შემეცნებითი ინსტალაციები და დეკორაციები ეწყობა. უკვე დამონტაჟებულია სცენა, სადაც ხვალ საღამოს ადგილობრივი და მოწვეული შემსრულებლების მონაწილეობით სადღესასწაულო კონცერტი გამართება. სამხედრო ადმინისტრაციის ორგანიზებით სამ მუნიციპალიტეტში კეთდება სხვადასხვა სამინისტროების შართულობით ღონისძიებები, ეს არის მესტია, ზუგდიდი და ფოთის მუნიციპალიტეტი. თეთრი დანარჩენი მუნიციპალიტეტის უკვე ადგილობრივი ძალებით მოეწყობა სხვადასხვა ტიპის ღონისძიება. ჩვენ გვექნება უამრავი სხვადასხვა ტიპის აქტივობები, რომელიც გარკვეული იქნება ყველა ასაკის ადამიანზე, განსაკუთრებით ბავშვებზე, ახალგაზრდებზე, მოწყობილი იქნება სხვადასხვა სივრცეები. საქართველოს დამოუკიდებლობის დღისთვის ემზადება ხონიც. მოეწყობა ქალაქის ცენტრალური მოედანი, სადაც შემეცნებითი და გასართობი აქტივობები გამართება. ღონისძიებაზე მისულ მოქალაქეებს შეეძლებათ ადგილობრივი და თბილისიდან ჩამოსული მუსიკოსების კონცერტს დაესწრონ. საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება ხონში ჯანდაცვის სამინისტროს თანაორგანიზებით იმართება. ფონში დაგეგმილია ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიება და ჩვენ კიდევ ერთხელ მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ გავიზიაროთ და გავეცნოთ ის, რაც ჩვენი ქვეყნისთვის საამაყო და ისაც გვაერთიანებს. ჩატარდება საგანმანათლებლო ღონისძიებები და ასევე გასართობი ღონისძიებები ბავშვებისთვის. აეროპორტების გაერთიანებასთან ერთად თავდაცვისა და განათლების სამინისტროები იქნებიან მასპინძელი უწყებები თელავში 26 მაისის აღსანიშნავად მოსული სტუმრებისთვის. თელავში მოსამზადებელი სამუშაოები დილი განახლდა. თავარ მოედანზე დამონტაჟდა დეკორაციები და მოეწყო სხვადასხვა ტიპის სივრცეები. საზეიმო ღონისძიებების პროგრამა ყველა ასაკის ადამიანისთვის, მათ შორის ბავშვებისთვისაც იქნება გათვლილი. აქ მოსტუმრებს ხვალ ძალიან მრავალფეროვანი პროგრამა დახვდებათ, იქნება საინტერესო ციფრული კუბი, სადაც მოსტუმრებს შესაძლებლობა იქნებათ რომ ნახონ მოკლე ფილმები საქართველოს ხელნაწერების შესახებ, ფისტყაოსნის შესახებ, კოსმოსის შესახებ და ასე შემდეგ. ყველას ვურჩევ რომ მოვიდეს თელავში ცენტრალურ მოედანზე ერთად აღნიშნოთ ჩვენი დღე. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგამოფენო და ინტერაქციული სტენდები, საქართველოს ფოსტის სივრცე, საბავშვო გასართობი აქტივობები. ეს ის მცირე ჩამონათვალია, რომელიც გორის მცხოვრებლებს 26 მაისს ცენტრალურ მოედანზე დახვდებათ. გორის ქალთა კაპელასთან ერთად სტუმრების მუსიკალურ განწყობაზე ადგილობრივი ანსამბლებიც იზრუნებენ. აქ მობრძანებულ სტუმრებს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები წარმოუდგენენ არსებულ ტექნიკასა და აღჭურვილობას, ისტორიულ და საინფორმაციო ექსპოზიციებს. მოსულ სტუმრებს ტრადიციისამებრ მასპინძლობას გაუწევს შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დეპარტამენტის წარმომადგენლები. ასე რომ ხვალ გელოდებით დილის 11 საათიდან.
დამოუკიდებლობის დღისთვის ემზადებიან ახალქალაქში, ახალციხესა და მარნეულშიც, სადაც მოსულ სტუმრებს მასპინძლობას ტრადიციულად შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატი გაუწევს. სადღესასწაულო ღონისძიება მარნეულში კიდევაც დაიზრდებიან მონუმენტთან მდებარე სკვერში მოეწყობა. რაც შეეხება ახალციხეს, ისტორიულ ციხეში მოსულ სტუმრებს შესაძლებლობა ექნებათ ასევე დაათვალიერონ ქართული ამბანის ფოტოზონა, ქართული ხელნაწერების საგამოფენო სტენდები და კალიგრაფიის სივრცე, ასევე იმუშავებს კულინარიის კუთხე, ხოლო ბავშვების განწყობაზე ანიმატორები იზრუნებენ. საზეიმო განწყობის შესაქმნელად ასევე გაიმართება საზეიმო მსვლელობა, ღონისძიება კი გალა კონცერტით დასრულდება. ხვალ აქ მოსულ სტუმრებს ელოდებათ ძალიან ბევრი საინტერესო გასართობ შემეცნებითი ღონისძიებები, გამოფენილი იქნება თავდაცვის ძალების შეიარაღება, ტექნიკა, სადაც დაინტერესებული პირები შეძლებენ გაეცნონ ჩვენი საქართველოს თავდაცვის ძალების ტექნიკას. მოწყობილია გასართობი და მოსასვენებელი სივრცეები, ასევე პავილიონები სხვადასხვა აქტივობებისათვის, როგორც უფროსების, ასევე ბავშვებისათვის. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ღონისძიება იქნება მრავალფეროვანი და რაც მთავარია, გვექნება საინტერესო ინსტალაცია ქართული ენის პოპულარიზაციისათვის. საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 106 წლისთავისთვის განსაკუთრებულად ემზადებიან რუსთავში. უკვე მეორე წელია რუსთაველების მთავარ სახელმწიფო დღესასწაულს დამოუკიდებლობის სახელობის სკვერში აღნიშნავენ. სწორედ აქ გამართება 26 მაისისადმი მიძღვნილი ღონისძიებები წელსაც, რომლის თანაორგანიზატორიც საგარეო საქმეთა სამინისტროა. სტუმრებისთვის მრავალფეროვან პროგრამასთან ერთად ცალკე საგამოფენო სივრცე მოეწყობა სახელწოდებით საქართველო ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა, რომელიც საქართველო ევროკავშირის ურთიერთობების მნიშვნელოვანი მოვლენების ქრონოლოგია სასახავს. საგარეო საქმეთა სამინისტრო და საზღვარგარეთ დიპლომატიური წარმომადგენლობები დამოუკიდებლობის დღეს ტრადიციულად სხვადასხვა სახის ღონისძიებებით აღნიშნავენ. წელს პატივი გვერდგო მთავრობის ადმინისტრაციის კოორდინაციით და ქალაქ რუსთავის მუნიციპალიტეტის მერიის ორგანიზებით რუსთავში აღნიშნოთ ეროვნული დღესასწაული, სადაც დაგეგმილია სხვადასხვა სახის შემეცნებითი და კულტურული ღონისძიებები. საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს სხვადასხვა აქტივობით აღინიშნება ქვეყნის ფარგლებს გარეთაც. მსოფლიოს 70-მდე ქვეყანაში საქართველოს საელჩოებისა და დიასპორის წარმომადგენელთა ორგანიზებით დაგეგმილია კულტურული და შემეცნებითი ხასიათის აქტივობები. საქართველოს დროშის ფერებში განათდება მსოფლიოს 30-მდე ქვეყნის ღირსშესანიშნაობა.